ფეხი ზუგდიდიდან თბილისში სამართლის ძიებაში, საეჭო ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის და რევა ზარღვლიანის მშობლები 340 კილომეტრის გავლას ფეხით აპირებენ. 1 იანვარს სახლიდან გასული 24 წლის ახალგაზრდა მეორე დღეს ახლობლებმა მრავლობითი დაზიანებებით საავადმყოფოში იპოვეს. მოგვიანებით ბადრი ტაბიძე გარდაიცვალა. რაც შეეხება რევა ზარღვლიანს, ოფიციალური ვერსიით მან თავი ჩამოიხრჩა, თუმცა ოჯახი ამბობს, რომ მას ძალადობის კვალი ეტყობა. არც ერთი საქმე დღემდე გამოძიებული არ არის. მშობლებს იმედი აქვთ, რომ სამართალს პრეზიდენტთან იპოვნიან. ჩემი შურის ამბავი უნდა გამოვიძიო. ფეხით უნდა წავიდე თბილისში. გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი 24 წლის ბადრი ტაბიძის დედა ქეთო გადელია და 34 წლის რევა ზარღვლიანის მამა გელა არღვლიანი პროტესტის ნიშნად თბილისში პრეზიდენტთან შესახვედრად ფეხით მოდიან. ამ დროისთვის მათ უკვე ქუთაისი გამოიარეს. ჩვენ ვაპირებთ პრეზიდენტთან ფეხით ჩასვლას, რომ გავიგოთ სიმართლე. მეოთხე თვეა უკვე ხელზე ამომივიდა და ხელს ვადებ პოლიციელ ანზორ როგავას. ეს არის ბადრი ტაბიძეს გამომძიებელი. სახლიდან გასული ნასვამი ბადრი ტაბიძე მეორე დღეს 2 იანვარს ახლობლებმა სამედიცინო ცენტრში თავის ქალის ტრავმვითა და ტვინის შეშუპებით აღმოაჩინეს. ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით ტაბიძეს ფეხი დაუცდა და დაეცა. დასკვნას გარდაცვლილის დედა არ ეთანხმება და შვილის სიკვდილში პოლიციელებს ადანაშაულებს. ექსპერტიზის დასკვნა კიდე არ არის, ეს არის ჩვენი გამომძიებელის მითითებით ყველაფერი დაწერილი. 35 წლის რევა ზარღვლიანი კი ჩამომხრჩვალი იპოვეს. არღვლიანის მშობლები თვითმკვლელობის ვერსიას არ იზიარებენ. მათი განცხადებით ცხედარს თოკის კვალი არ ეტყობოდა და თავის არეში ძალადობის ნიშნები ჰქონდა. გვაწყობია მეზობელმა, რომ თვითონ თავი ჩამოიხრჩო. ზევიზა ჩემი შვილი ნახეს, ხო გადაუღეს სურათები. იყო გადაცემა პატრულზე იმას, მაგრამ თავი არ აქვს ჩემს შვილს ჩამოხრჩობი. სამართლის ძიებაში ზუგდიდიდან 28 მაის წამოსული მშობლები თბილისში იმიმედით მოდიან, რომ პრეზიდენტის ყურადღებას მიიქცევენ. ისინი ბურუსით მოცული საქმეების ობიექტურ გამოძიებას და დამნაშავეების დასჯას მოითხოვენ.